მომეჩვენა რომ ეზარებოდა საუბარი. მე ველოდებოდი გაცილებით სხვა გამოსვლას გულწრფელად რო გითხრათ. მისი საპრეზიდენტო უფლებამოსილების ბოლო გამოსვლისთვის ეს ბევრად უფრო სხვა ტიპის გამოსვლა იყო, ამიტომ მგონია რომ არ ვიცი ამას აქვს ალბათ გარკვეული მიზეზები. თუმცა მე პირადად გულწრფელად რო გითხრათ, რო ფიქრობდი გამოსვლისთვის რა იყო მთავარი აქცენტები, რაზეც შეიძლება და მე დამეყოდნა ჩემი გამოსვლა, მე ეს იმპულსი პირადად მივიღე და ეს გამოწვევაც მივიღე, ამიტომ გონია რომ ამ გამოსვლაში არის ბევრი ისეთი საკითხი მის მიერ დასმული ძალიან უსამართლო და არასწორად, რომელზედაც პასუხის გაცემა იქნებოდა მორალურადაც სწორი და პოლიტიკურადაც გამართლებული. მაგალითად რომელი საკითხები იყო მის მხრიდან არასწორად დასმული? მან გააკრიტიკა სასამართლო მიმართულებით არსებული სიტუაცია ქვეყანაში, ისაუბრა გახმაურებულ საქმეებზე, საარჩევნო კანონმდებლობაზე, საგარეო პოლიტიკაზე, რა არ მოგეწონათ თქვენ და რა მიიღეთ უსამართლობად? ორმაგი სტანდარტი. რაც ჩემთვის ძალიან რთულად მისაღებია, ორმაგი სტანდარტი, როდესაც ამბობს რომ პრეზიდენტი ამბობს რომ 2012 წლამდე პერიოდს შევეხებით, მაგრამ შემდეგ ის შეეხო მაინც იმ პერიოდს და იხსენებდა გარკვეულ ტენდენციებს და მიდგომებს. კი, აღნიშნა რომ არის ბევრ საკითხში პროგრესი, მაგრამ იგივე საკითხებთან დაკავშირებით მე გავიხსენებ სხვადასხვა შემთხვევას დღეს, როდესაც დავინახე სწორედ ორმაგი მიდგომა და ორმაგი სტანდარტი. რა ჩემთვის იყო ძალიან სამწუხარო, როგორც ინსტიტუციური უფლებამოსილების პროცესში გამოვლენილი ხარვეზები და არა პერსონალური. გედეონ ფოფხაძემ განაცხადა, რომ მას არ სურს გახდეს რაღაც თავდასხმის ნაწილი პრეზიდენტზე იმ კამპანიისა, რომელსაც აწარმოებენ თქვენი კოლეგები და თანაგუნდელები. თქვენ იზიარებთ თუ არა ამ პოზიციას? ეს არ არის პერსონალური თავდასხმა, ჩვენ პერსონალურად არ ვესხმით თავს. ეს არის ინსტიტუციურ ურთიერთობის პროცესში გამოვლენილი პრობლემები, რასაც ჩვენ საუბრობთ. შეწყალების დისკრეციასთან დაკავშირებით და შეწყალების საკითხზე გეკნებათ თუ არა თქვენს გამოსვლას? მე ცოტა სხვა კონტექსში. და ერთი კითხვა აუცილებლად უნდა დავსვა სანამ დაგემშვიდობებით. ქართული ოცნების პოლიციაბჭოს შემადგენლობაში აღარ იქნება ეკა ბესელია. ეს ნიშნავს თუ არა რომ თქვა ბიძინა ივანიშვილმა არ დაგიჭირა მხარი და მან მხარი დაუჭირა იმ გუნდს, რომელიც თქვენ გიპირისპირდებით? ამას ეს არ ნიშნავს ნამდვილად. მე თქვი კიდეც კომენტარში ჩვენ კარგი შეხვედრა და საუბარი გვქონდა მე და ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ და სხვა საკითხებზეც. ეს გადაწყვეტილება ერთად მივიღეთ. მას ნამდვილად ჰქონდა სურვილი პოლიციაბჭოში ჩემი ყოფნის, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს კონსტრუქცია და ეს მოდელი და ეს ფორმულა სწორია, რაც ახლა შეირჩა. და შეეხება ჩემს ყოფნას, მე ვიყავი ამ პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილთან ერთად ვარ დღეს ამ გუნდის ძალიან აქტიური წევრი და ჩემ პოზიცია საბჭოში თუ საბჭოს გარეთ არანაირად არ შეცვლის იმ დამოკიდებულებას, რაც მე მაქვს. უფრო საინტერესო ამბებს მე მოგიყვებით. ბიძინა ივანიშვილისგან გაიგეთ, რომ აღარ იქნებოდით პოლიციაბჭოში. მე მასთან მქონდა ეს საუბარი, ერთად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მადლობა. ეს ხო ეკა ბესელია, ჩვენ სტუმრებთან ერთად ისევ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე საქართველოს პარლამენტიდან. მადლობა, ძალიან